მოვალეობა და საქმე კი აუარებენ. ხალხს უთხოვს, ვაზი გააშენო, ხეხილი დარგე, ცოლშვილი იყოლია და ბერსაც ეწერია. ჩემი ვენა ქართული ეთნოგრაფია იყო. ასე განსაზღვრავდა ადამიანის მოვალეობას სამშობლოს წინაშე აკადემიკოსი გიორგი ჩიტაია, რომელმაც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ქართულ ეთნოგრაფიას შეარია. გიორგი ჩიტაია დაიბადა ქალაქ ფოჩში 1890 წლის 23 ნოემბერს სპირიდონ ჩიტაიას ოჯახში. მისი მშობლები წარმოშობით სენაკის მაზრის სოფელ ორპირიდან იყვნენ. გიორგი ჩიტაიას მშობლებს სპირიდონ ჩიტაიასა და პელაგია კვიტეტიას შეძენიათ 4 შვილი: ნიკიტა, პავლე, ანასტასია და გიორგი, რომლის სუსტი ჯანმრთელობა და ავადმყოფობის ეკონომიკილება ოჯახს ადარდიან. მამას უკანასკნელი იმედისთვის მიენიჭა. იმერის წმინდა გიორგის მოხდები შეეძლოს. შვილი გადამირჩინე და ზვარაკით მოალ შენს კარზეო. ამასთან დაკავშირებით უყვარდა ხოლმე თქმა ბატონ გიორგის. რა ძალა ჰქონია ილორის წმინდა გიორგის, რომ საუკუნეს მიაღწევია. წითელს უნდა გააჭირო. პირველდაწყებითი განათლება 7 წლები. გიორგი ჩიტაიამ ფოთის სამრევლო და სამოქალაქო სასწავლებელში გაიარა. დამთავრების შემდეგ მუშაობას იწყებს ფოთის პორტში, რკინიგზის მშენებლობაზე. შემდეგ სტამბაში, სადაც შეამჩნია ნიკო ნიკოლაძე, რომელიც ნიჭიერი ახალგაზრდების გამოვლენას თავის მოვალეობად თვლიდა. მოძებნა მისი მამა სპირიდონი, ურჩია და დაეთანხმა, რომ ნიჭიერი ბავშვისთვის სწავლის გაგრძელება ეცადა. ჩემი ცხოვრების სარბიელზე მრავალი ჭირი და ვარამი განმიძღია, სანამ დავდგებოდი საკუთარ ფერზე. 1906 წელს დავამთავრე ფოთის საქალაქო სასწავლებელი და ჩემი სურვილი და ტოლვა იყო გამეგრძელებინა სწავლა, მაგრამ ჩვენს ოჯახს ამის შესაძლებლობა არ ჰქონდა ხელმოკლეობის გამო. თუმცა დედაჩემი თავგამოდებით სწავლისაკენ მომიწოდებდა, ხოლო მამა კი მოქრობასა და ხელოსნობაში გაწვრთნას მოითხოვდა. ასეთ ვითარებაში 1907-1909 წლების მანძილზე ლუკმაპურს შოულობდი საკუთარი შრომით, შავ მუშად. იმხანად ფოთში დიდი მშენებლობა იყო კათედრალური ეკლესიის აგებაზე. კონკიას კონდუქტორად აუ წაშავე.